Vika, hodem znači, gadati čarče. Gubazi! Gubazi! A, da, Big Boss i da ti smo više. Gubazi. E, ti kalbatoni gamodiš, Rusis praporšikevi ti gine, bar, a? Ert-erti kalbatoni. Neda tu gamoicno. Aba, kide ori situacija. Pojela gamoicno, si, ert-erti neoliberalizmis dedopala. Teovandemne. Rusis praporšike ari gine, ba, ise rogorcis i gine. Te მომხრებს როგორ გაიჩენია? Ეს უნდა ახსნა. აი კაცი, ელენე. ყველაფრის არა კაცო, ელენეს თავი კომპეტენცია მაქვს. არა, არა, ქალბატონი თამარ ჩერგოლიშვი. რა ვერ გამოიცა. ელენეს თან არა აქვს. ეს რუბლები იყო ცოტა მიძილად. როგორ რუსის პროპორში იყო, ეს იყო რაღაცა შედევრი რუსული გინებს. იმაზე უარესია. პოლიტიკოსი. ვერბა გეუბნები. Verbalure trotskistebe ara. Rato vtkhobt. Gmertma daiforo sakartvelo magerno khelisuflobo da gaatsamto zhlebamde gaashishvleben. Bicho, ra ari zalyan da airia. Kutu sagebinebse. Is vigata klinji rouzis, es vitsi es bavshi, ik mushaoda palitrashi mikrofonis amtsevat, ra. Ho. Ekha gonia ro gadatsema miqavs da. Trotski am rights sait. Do mitumetas liberalo am shedarebas ver mixteba inga qoltis как чёрта клада на хо гарбода им рагаца либерализми да магал материалу же როგორი თვითონ აი ეს манерები რა მაგარია ქოს მაწყევარი ხალივით რო პარაკოს აი არა ხო და უკვე გაუბერა მაგრამ ვერბალური троцკიზმი რაღაცა ადრე ლაპარაკობდა ოქრო და ფული რაღაცა ისე სექსი ოქრო და სექსი რაღაცა გარდა აღმათ შეგაძრედი მიშაში აღმათლად ხანი და მიშა გულადია მერე ხო და ეხა ეთყობა რომ მოაკლდა ცოტა აუ ეხა გადადის რეალურ გუბაზზე. ხო და რაღაცა იმებს ამბობთო. ტროცკიზმი რა იცი ტროცკი ხახმა არ იცი რა არის ტროცკი. ხო მაგრამ გუბაზმა იცის კარგად. ნეოლიბერალებს დარტყმა დაიწყო გუბაზმა. ხო გუბაზი ყოველთვის მაგხაზეა. ან გუბაზი უბრუნდება თავის საწყისს. ხო იქ ვერ ნახა ხეი. ნახა ხეი რა გაუშვალეს კაცი რა. ნახას ვერ ნახა რა. რა ბიჭო დაუჭირეს კაცი რა აბა რა იქნებოდა სადღან ახავდა. ეხა ის დაებაო ისო ის წავყანი რო ეუბნებოდ არ მინდა ადამიანი რომ თვაში არაფერი არ დაგეთქული და რო ეუბნები ვერბალური ტროცკიზმი არ იცის ვაფშე აი ბიჭო როგორ არის ცი რესპონდენტთან ხო რაღაცა კულტურული კოდი მართლა კოდებზე თუ წამოვიდა ლაპარაკი უნდა კონდეს რა აი რაღაცა აი რაღაცას ნაკაიფარი უნდა იყოს ერთად ერთად უნდა განიხილოთ რაღაც ფილმი მოვლენა კულტურული არ არის აუცილებელი პოლიტიკური ტროცკის რო ამბობ ეხა ტროცკი აი საიდან დაიწოდეს ახლა ამ ტიპმა ტროცკი ხო ჟურნალისტი არაფერი არ იწერება ტროცკიზე ოფიციალურად წიგნები ტროცკიზე უკვე ის არის სპეციალისტების ის არის განკუთვნილი ხო და ნუ არის ახლა და ლიბერალიზმული ტროცკიზმი ვაფშე არის რა ამიტომ გუბაზი მეგონი დაენძრა გუბას იმაში ხვატკაში რა სიტყვით ვინ შეიძლება ახლა გუბას ეგ ამ თავარი ეგა ინჩავა ამას კი უნდა მარა ფული არ აქვს რომ გადაუხადოს მონად უნდა იქ ამუშავოს იმაში რაჭაში დაიყვანს და ყურდენ რას ყურდეს ვერ დაკრეფა არა კაცო გუბაზი უნდა ყავდეს ვერბალურ მონად ხო დრანე ან ჯასეს გაგისწორდება იმას აბაზრებს რაღაცა აიყვან